გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ ჰეშთეგებს. პირველი ჰეშთეგის ფარგლებში შემოგთავაზებთ ვრცელ რეპორტაჟს პიროტექნიკის საზიანოების შესახებ. მარტოხელა დედობა საქართველოში, ეს არის მეორე ჰეშთეგი. მარტოხელა დედების ყოფა ცხოვრებაზე, ძირითად საჭიროებებსა და დაბრკოლებებზე ასევე ვრცელი სიუჟეტი მოგიმზადეთ. პოლიციური და ძალადობრივი სისტემა ამ ჰეშთეგის ფარგლებში კი გადაცემის ბოლოს ჟურნალისტების გიორგი არობელიძისა და რატი რატიანის ამბავს მოგიყვებით. შეგახსენებთ, რომ გადაცემისთვის თვალყურის მიდევნება და მოსაზრებების გაზიარება გადაცემის Facebook გვერდზეც შეგიძლიათ, ასე რომ დარჩით ჩვენთან ერთად შემდეგი 45 წუთის განმავლობაში. ახლა კი დავიწყოთ პირველი ჰეშთეგის მიმოხილვა. დავიწყოთ პირველი ჰეშთეგით. ახალი წელი ახლოვდება და ბევრისთვის მისი ხმაურიანად აღნიშვნა არ ახალია. ალბათ უკვე მიხვდით, რომ ასეთი ფორმით აღნიშვნაში სხვადასხვა ტიპის პიროტექნიკის გამოყენებას გულისხმობთ. განსხვავებული ჟღერადობის და ფერთა სიჭრელის მიღმა პიროტექნიკას არაერთი მანკიერი გამოვლინება ახლავს თანს. სხვადასხვა ხარისხის დამწვრობა, ჰაერის დაბინძურება, უმისამართოდ მორბენალი და დაშინებული ცხოველები, ფრინველები. ეს მცირე აღწერაა იმ სამწუხარო რეალობის, რომელშიც ცხოვრობთ, განსაკუთრებით კი დღესასწაულების პერიოდში. ახალი წელი, როგორც წესი, პოზიტიურ ცვლილებებთან ასოცირდება. მთელი მსოფლიოს მასშტაბით ადამიანები ვცდილობთ დავივიწყოთ გასული წლის უსიამოვნო მომენტები და ახალ კალენდარულ წელს ახალი შემართებითა და სურვილებით შევხვდეთ. ამ შეხვედრის აღსანიშნავად კი ვიმარაგებთ ნაირნაირ სახიფათო და ხმაურიან პიროტექნიკას. ჩვენ შევეცდებით დაგარწმუნოთ, თუ რაოდენ დიდი ზიანი მოაქვს ერთი შეხედვით საახალწლო საზეიმო საშუალებებს, როგორც ადამიანებისთვის, ისე იმ გარემოსთვის, სადაც ცხოვრობთ. საბას ისტორია გახსნის ჩვენს ვრცელ რეპორტაჟს. 2019 წელი ახლდებოდა და როგორც ყველა ოჯახში ჩვენთანაც ახალწლო გარემოს უფრებდა და მე კვლევიყავი, შემოვედი და გარეთ გავედით პიროტექნიკის გამოსაყენებლად. ძლიერი არ ყოფილა, რადგან პატარები ვიყავით და სულუკი ყველაზე რომელიც იყო ის უთხარი, რომ მე გამოვიყარებ მარტოდ მეთქი და კარგიო, რახან შენც არიშლიო, რაჯელმა გაესროლა. და როდესაც დავიწყე, ვითვლიდი თანაც და როდესაც მეშვიდე გაისროლა, მეროს დააგვიანდა და წინათ გრძნობა იყო, თუ არ ვიცი რა იყო, გულმა მიგრძნო და გადაგდება დავაპირე, მაგრამ ვეღარ მოვასწარი და ხელში გასკდა. და ამ შემდეგ წავედით საავადმყოფოში. დაზიანება ისეთი იყო, რომ ბათუმშიც კი გვითხრეს, რომ შეიძლება მტევანი დაკარგოსო. და საწახვედი. შემდეგ რეა მობილი გამოვიძახეთ და თბილისში იაშვილის კლინიკაში. დაგვჭირდა ექიმი, რომელიც იყო მისი პროფესია ორთოპედ-ტრავმატოლოგი, ბავშთა ტრავმატოლოგი. ჩაერია, მომიწია რიგში ყოფნა, რადგან იქ ბევრი ბავშვი იყო. ერთი სართული გამოყოფილიყო ესეთ ბავშვებს დაზიანებისთვის და ადგილი უკვე აღარ იყო. იმდენი ბავშვი იყო დაზიანებული და შემდეგ დაახლოებით 6-7 საათი მომიწია ცდა და შევედი ოპერაციაზე. ორი კვირის განმავლობაში ვიყავი საავადმყოფოში, აქედან 7 დღე რეანიმაციაში. დაზიანებები, მოტეხილობა, ზოგიერთი თითით დაკარგვა. როდესაც ჩამოვედი და უკვე შევიხსენი თაბაშირი და ყველაფერი, დავიწყე მასაჟზე სიარული, სადაც მოხრა რო შემძლებოდა და მართლაც შევძელი და როგორც ძველად იყო, ისე აღარაა შემიძლია, მაგრამ ნიუთი ავიღო და გადავიდა, მაგრამ როგორც მარჯვენა ხელს, ისე აღარ ვიყენებ მარცხენა ხელს. რაოდენ სამწუხაროდ არ უნდა იყოს, საბა შემთხვევა გამონაკლისი ნამდვილად არაა. ყოველწლიურად პიროტექნიკის გამოყენებისას არაერთი ბავშვი, მოზარდი, თუ ზრდასრული ადამიანი ჯანმრთელობის და უარეს შემთხვევაში სიცოცხლისთვის დამაზიანებელ და გამოუსწორებელ ტრავმას იღებს. პიროტექნიკა ხელნაკეთია საფეთქებელი მოწყობილობების სხვადასხვა სახის, იწვევს სხვადასხვა ტიპის დაზიანებებს, მათ შორის დამწვრობებს, როგორც სახის, ისე განსაკუთრებით ზემოკიდურების, თვალის დაზიანებაც შეიძლება გამოიწვიოს. ბოლო 10 წლეულის განმავლობაში დაახლოებით 10, 12, 15 პაციენტი ხოლმე ახალი წლის პერიოდში, შობა ახალი წლისა დაახლოებით 25-დან შემდეგ 7-ში და 10 რიცხვამდე გრძელდება ხოლმე ეს დასასწაულები, მოგმართავს ჩვენ სხვადასხვა ტიპის დაზიანებებს. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ძირითადად ზემოკიდურის დაზიანებებია, ტევანი, დამწვრობები სხვადასხვა სახის, შეიძლება
თითის და კიდურის ამპუტაციაც კი დაჭირდეს, გააჩნია ფილატეტის ასაფეთქებელ საშუალებას და მოგვ საქმე და რა თქმა უნდა სახისა და თვალის დაზიანებები იმ შემთხვევაში, როცა ხშირად ესეთ მოწყობილობას ამონტაჟებენ, ის შეიძლება ფუნქციაში არ მოვიდეს, მერე მიდიან ამოწმებენ ხოლმე მას და ამ დროს ხდება გასროლა. მე მინდა მიმართო მოსახლეობას, რომ სხვადასხვა ტიპის მალამოებს თუ სხვადასხვა ტიპის საშუალებებს თუნდაც კი და ას არ იყენებენ ამ დროს, არაფერი ასეთი საჭირო არ არის, საჭიროა მხოლოდ ცივი წყლით იქნება ეს ჭაულით თუ ყინულით თუ თოვლია კიდევ თოვლით დაიმუშავონ ეს ადგილები და მომართონ სასწრაფო კლინიკას. დამწერლობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ის ღრმავდება ხოლმე არასწორი ტაქტიკით და არასწორი ფუნქციონალობით, ქსოვილების ნეკროზი კიდევ უფრო მეზობელ უჯრედებს გადაეცემა და აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია პირველადი დახმარების მომენტი, რომ მაქსიმალურად გამოიყენო ცივი წყლის ჭავლი. საქართველოში პიროტექნიკის გაყიდვისა და გამოყენების წესები სამართლებრივ დონეზე მეტნაკლებად რეგულირებულია, თუმცა როგორც ჩვენი ყოველდღიურობა აჩვენებს, საქმე გვაქვს ერთ მნიშვნელოვან პრობლემასთან, რასაც პრაქტიკაში კანონის აღსულება ჰქვია. როგორც იურისტი ლიკა ბაციკაძე აღნიშნავს, საკითხი სახელმწიფოსთვის ნაკლებ პრიორიტეტულია. აღნიშნავს შეზღუდვებს რეგულირებს ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსი, ძირითადად 77 პრიმა და სეკუნდა მუხლებია, ასევე 157 პრიმა მუხლია და თითოეული რო განმარტო თუ რას გულისხმობს, მაგალითად 77 პრიმა მუხლი დღის საათებში ან ღამის საათებში საცხოვრებელ სახლში, კერძო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონების ან საზოგადოებრივი საჯარო დაწესებულების შენობაში აკუსტიკური ხმაურის დასაშვები ნორმების გადამეტება იწვევს ადმინისტრაციულ პასუხისმგებლობას. ამასთან 77 სეკუნდა მუხლი დაწესებული არის ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა ღამის საათებში პიროტექნიკური ნაკეთობების გამოყენებაზე, კერძოდ ფიზიკური პირი ჯარიმდება 150 ლარის ოდენობით, ხოლო იურიდიული პირი 500 ლარის ოდენობით. თუმცა ეს შეზღუდვა არ ვრცელდება სადღესასწაულო დღეებზე, აქვე არის დათქმა 2018 წლის 26 დეკემბრის კანონით შევიდა ცვლილება ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა კოდექსში და აიკრძალა პიროტექნიკური ნაკეთობის არასრულ წონებისთვის მიყიდვა. კერძოდ აღნიშნული იწვევს ფიზიკური პირის დაჯარიმება 100 ლარის ოდენობით დარღვევა, ხოლო იურიდიული პირის 200 ლარის ოდენობით. აღნიშნულ ადმინისტრაციულ სამართალდამცავთა ოქმებს ადგას მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობითი ორგანოს შესაბამისი სამსახური და ზოგადად მუნდოვანი არის ღამის საათებში თუ კი გავითვალისწინებთ ამ ორგანოების სამუშაო გრაფიკს, როგორ უნდა მოხდეს ეფექტური ზედამხედველობა ამ ნორმების აღსრულებაზე. ამიტომ ესაც ფიქრობ, რომ პრაქტიკაში არის ძალიან პრობლემური საკითხი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც ამ კუთხით ქვეყანაში არსებობს ასევე, არის სახანძრო უსაფრთხოების წესების და პირობების შესახებ ტექნიკური რეგლამენტი, სადაც უფრო დეტალურად არის ჩაშლილი ეს საკითხები და კონკრეტებული ასევე რა ითვლება საყოფაცხოვრებო დანიშნულების პიროტექნიკურ ნაკეთობად და სწორედ აი ამ რეგლამენტის თანახმად, აი ამ ნაკეთობების გამოყენებასთან დაკავშირებით, სპეციფიკების მოწყობის პროცესში და სხვადასხვა ღონისძიებების დროს აუცილებელი არის, რომ პასუხისმგებელი პირების მხრიდან მოხდეს ხანძრის თავიდან ასაცილებელი ზომების გათვალისწინება, მათ შორის სპეციალური სქემის და ღონისძიებების გეგმის შემუშავება. რა თქმა უნდა, ძირითადად საუბარი არის გარკვეულ ადმინისტრაციულ ორგანოებზე, რომელთა ინიციატივითაც ხდება გარკვეული ღონისძიებების დაგეგმვა და ჩატარება. ასევე გაკეთებული არის მიდითებები, რომ რეალიზაცია აღნიშნული საშუალებების უნდა ხდებოდეს მხოლოდ სპეციალიზებულ მაღაზიებში, დაწესებულებებში და საცალო ვაჭრობების შემთხვევებში დაცული უნდა იყოს აუცილებლად მათი შენახვის და გამოყენების ინსტრუქციები, მაგალითად რეალიზაცია აკრძალული აღნიშნული დოკუმენტის მიხედვით საცხოვრებელ შენობებში, სადგურის შენობებში, რკინიგზის პლატფორმებზე და ასე შემდეგ. შეიძლება პირადათაც შეხვედრიხართ და თუ არა სოციალურ ქსელში მაინც გინახავთ თუ როგორ რეაგირებენ ცხოველები და ფრინველები ხმაურზე, საში გასროლილ ათასობით ფოიერვერკსა და ასაფეთქებელ საშუალებებზე. ხშირად ეს რეაგირება მათ დახოცვასა და მასობრივ განადგურებაშიც კი არის გამოვლენილი. დაზაფრული ცხოველი, როდესაც აი ეს უზარმაზარი ხმა და რომელიც არის გაასმაგებული და გაათიათასმაგებული ხმა, ცხოველს აგდებს აი კატასტროფულ მდგომარეობაში, სტრესავს, პანიკაში. ეს იწვევს შემდეგ აი ესეთი მიზეზები შეიძლება აქ აღმოჩნდეს, რომ უცებ გააგრესიულდეს იმ მომენტში ცხოველი და ანუ ვერ გათვალოს და ვერ განსაზღვროს და ვერ გაათვითნობიეროს რას აკეთებს და სად რა უნდა გააკეთოს. ეს საფრთხეს წარმოადგენს მისთვისაც და რა თქმა უნდა თქვათ გვერდით გამვლელი ადამიანისთვისაც. დიდი შანსია იმისი, რომ იმ მომენტში ცხოველი გახდეს აგრესიული.
მიუხედავად ამისა, კიდე და ყველაფერთან დამატებული ეს სტრესულია მისთვის, იმიტომ რომ ხმის ისედაც ეშინია ცხოველს, არა მარტო ცხოველს, არამედ ფრინველსაც, ხო? როგორი რეაქცია აქვს თქვენ ელემენტარული, თქო თოფის ხმაზე. ჩვენ ასევე შეგვიძლია ამ შემთხვევაში ვილაპარაკოთ არა მარტო კუჩის ცხოველებზე, არამედ ჩვენში ნაურ ცხოველებზე, რომლებიც სახლში ყავს. და ისინი რა მდგომარეობაში واردებიან და როგორ ცდილობენ რომ სადღაც შეძვრენ, დაიმალონ და რაღაცა თათებს იფარებენ და შემდეგ ერთი 2-3 დღე აი ყოფილა და წამიკითხავს კიდევაც. არაერთს დაუდია რაღაცა პოსტი რომ არ ჭამს, დეპრესიაშია, ვერ გამომყავს მდგომარეობიდან, მიიღრენს. ეს ყველაფერი გამომდინარე ცხოველს ხო ინა არა, ხო ვერ გვეტყვის არა. ერთი რაღაცა მინდა კიდე დავამატო და ეს ჩემი მოსაზრებაა და ალბათ ბევრი გაითვალისწინებს ამას და ბევრი შევა ჩემი სიტყვების მდგომარეობაში. მე ვფიქრობ წლევანდელი წელი ჩვენ აი ესე პომპეზურად და აი ესე მასშტაბურად არ უნდა აღნიშნოთ. ჩვენ ყველას გვიხარი ახალი წელი, რა თქმა უნდა ბავშვები არიან და რაზეა საუბარი და ის ნაძვისღეც უნდა ანთებულიყო, თუმცა უნდა გაგვეთვალისწინებია, როგორც ბათუმელებს მაინც ის იმ ოჯახის ტრაგედია, რომელიც მოხდა სულ რაღაც 2 თვის წინ. და აქ არისო უბრალოდ საუბარი მას, აქ ბავშვები დაიღუპა და მე ვფიქრობ, ნუ არ ვიცი, ჩემი მოგზალებული აზრია ეს, უნდა გაშღერებულიყო, ან უნდა თქმულიყო, ან რაღაცა ზომიერად უნდა ყოფილიყო თუ გინდ გუშინდელი ნაძვისხის ანთება. აქამდე ჩამოთვლილ პრობლემებთან ბრძოლას სხვადასხვა სახელმწიფო სხვადასხვანაირად ცდილობს. არსებობს მთელი რიგი კლასიფიკატორები, რომლებიც პიროტექნიკის ზიანისა და სახიფათოების მასშტაბს განსაზღვრავს. ქვეყნების მიხედვით კი ის ამგვარად ნაწილდება. უკიდურეს შემთხვევაში არის თქვა შვედეთი, ირლანდია, ავსტრალია და ესეთ ქვეყნები, სადაც გაყიდვა არის სრულიად აკრძალული, არალეგალურია. კომერციული გაყიდვა მომხმარებლისთვის შეუძლებელი არ შეიძლება. არის ქვეყნები, სადაც არის შეზღუდული არასადღესასწაულო პერიოდში გაყიდვა არ შეიძლება და არის ქვეყნები, სადაც უბრალოდ რეგულატორული ჩარჩო არის. ანუ ამ ფეივერკებს ყოფენ 4 კატეგორიად. სახიფათოების მიხედვით F1, F2 და ნუ კატეგორიზებულია და ამ კატეგორიების მიხედვით განაწილებულია რა ასაკის ადამიანს შეიძლება მიყიდო და რა რომელი ასაკის ადამიანს არა. ანუ რო ის ფეივერკები, რომლებიც სახიფათოა, მათ 18 წლამდე მოზარდებს არ უნდა მიყიდო და ამ შემდეგ სხვადასხვა სულცირე განვითარებულ ქვეყნებში სულცირე ესე არის რეგულირებული და უკიდურეს შემთხვევებში სრულიად სამომხმარებლო გაყიდვა, ასე ვთქვათ, აკრძალულია ზოგიერთ ქვეყანაში. გერმანიაში წელს და შარშანს სრულიად გაყიდვა არალეგალური გახდა. იმიტომ რომ სხვა მიზეზებს დაემატა ის, რომ არ უნდათ რომ ისედაც ჰოსპიტალურ სექტორზე არსებული წნეხს კიდევ დაამატონ ეს დაზიანებები მისული ხალხი ფაიროვერკებისგან. და ბოლო ორი წერია სრულად არალეგალურია და მანამდე იყო შეზღუდული, თქვათ, არასადღესასწაულო დროს არ შეიძლებოდა, არ შეიძლებოდა სკოლებთან, სავარტყოფებთან, ეკლესიებთან და სხვადასხვა შენობებთან. უფრო ისეთი მაგალითი არის, თქვათ, შვედეთი, სადაც 2002 წლიდან მოყოლებული არის არალეგალური გაყიდვა უბრალო მომხმარებელზე, არაპროფესიონალზე. და ევროკავშირის ქვეყნების უდიდეს ნაწილში აი ეს F4, F3 კატეგორიის ყველაზე სახიფათო ისეთი არაპროფესიონალებისთვის გაყიდვა მანდაც არალეგალურია. თუმცა მეორე მხარე ამ ყველაფრის არის ის, რომ ჩვენთან მიბმულია, თქვათ, გარკვეული ეკონომიკური აქტივობა არის, ხო, წინა სახელმწიფო პერიოდში მასობრივად იყიდება. ანუ თუ ეხა თქვათ შვედეთივით ალბათ არ გვაქვს შე მაგის ფუფუნება, რომ მთლიანად ეს ბიზნესი თქვათ აუგზავნოთ და იმისედაც ღარიბ ხალხს ვინც ყიდის ამებსისა შემოსავალი შეუწყვეტოთ, არ იქნება ეს ეგეც ალბათ სწორი. ამიტომ რაღაც ალბათ ოქროშვალედი ჩვენი ქვეყნის შემთხვევაში უნდა მოიძებნოს, სადაც ამ არასულ წონებზე რაღაცნაირად მოხდება კონტროლი იმის, რომ ანუ თქვათ თუ სახიფათო კატეგორია შედის, არ უნდა მიყიდო თქვათ არასულ წონას და დამატებით რაღაცნაირად უნდა გადავეჩვიოთ იმას, რომ ანუ დაბადების დღეებზე და კორპორატიულებზე ამ მარშალების როლას, ხო, ანუ ასე არსად არ ხდება. ლიკა ბაციკაძე, ვებგვერდზე მანიფესტიჯი, პიროტექნიკის გამოყენება რეალიზაციისა და დამატებითი შეზღუდვა აღსრულების მიზნით პეტიცია დაარეგისტრირა. ლიკა, პეტიციის შექმნის მოტივაციაზე თავად გვესაუბრება და ერთგვარად პიროტექნიკის გამოყენების იმ ნეგატიურ კომპონენტებს შევაჯამებთ, რაზეც სიუჟეტის სხვადასხვა ეპიზოდებში მოგიყევით.
არსებული პრაქტიკა ცხადყოფს, რომ ხშირად აი ამ პიროტექნიკური ნაკეთობების აფეთქების დაალების შედეგად ადგილი აქვს ადამიანების ჯანმრთელობის დაზიანების ფაქტებს, მათ შორის ისეთ დაზიანებებს, როგორებიც შეიძლება იყოს დეფორმაციები, დამწვრობა, კიდურის დაკარგვა თუ ასე შემდეგ. მათ შორის აღსანიშნავია, რომ ზოგიერთი ორგანიზაცია COVID-19-ის ჭრილშიც კი განიხილავს ამ საკითხს და რესპირატორული გართულებების მქონე ადამიანებისთვის თუ კარდიოვასკულარული დაავადების მქონე ადამიანებისთვის ხაზს უსვამს აი ამ შემადგენელი ნივთიერებების განსაკუთრებულ საფრთხეს. ასევე არსებული სტატისტიკით, რო გადავხედოთ ხო მაგალითად ბოლო 3 წლის სტატისტიკას, 2018 წლის იანვარში ამ ტრამული დაზიანებებით 54 ადამიანი იყო ჰოსპიტალიზებული, მათ შორის 24 იყო არასრულწლოვანი. ასევე სხეულის დაზიანებები 2019 წელს სხვადასხვა ქალაქებში დაფიქსირდა და მხოლოდ თბილისში იყო 30-მდე პაციენტი, რომლებმაც დამწვრობის ცენტრს მიმართეს, რაც ფიქრობ საკმაოდ მნიშვნელოვანი მაჩვენებელია. და 2021 წლის 21 დეკემბერს და იანვრის პირველ იანვრის ღამეს უკვე 91 ადამიანი იქნა დაშავებული, ამიტომ ფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი სტატისტიკაა. გარდა ამისა, პიროტექნიკის საშუალებები საფრთხეშემცველი არის არამხოლოდ ადამიანებისთვის, ცხოველებისთვის, ფრინველებისთვის, ხომ განსაკუთრებით მძიმე დაისახება ქუჩაში მცხოვრებ ძაღლებსა და კატებზე. ასევე მნიშვნელოვანია და არ შეიძლება არ აღნიშნო ეკოლოგიაზე მავნეზე გავლენა, იმიტომ რომ ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი მთავარი მოტივატორი. მაგალითად, ცნობილია, რომ ფეიერვერკების შემადგენელი ნივთიერებების საშუალები წარმოქმნის დამაბინძურებლების 8-ჯერ მაღალ კონცენტრაციას ატმოსფეროში და ასევე აფეთქებისთვის საჭირო ჟანგბადის წარმოებისთვის ბევრი ნაკეთობა შეიცავს ისეთ ნივთიერებას, როგორიც არის ოქსიდატორები, და ისინი აზიანებენ როგორც აბინძურებენ, როგორც ნიადაგს, მდინარეებს, ტბებს და რაღა თქმა უნდა მეორე შედეგად უკვე სასმელ წყალსაც. გერმანიაში მაგალითად კვლევა ჩაატარეს, რომელმაც დაადასტურა, რომ ახალი წლის ღამეს ჰაერი 4500 ტონა მავნებელი ნივთიერებებით იყო დაბინძურებული, რაც უდრიდა წლის განმავლობაში ავტომობილების მიერ გამოწვეული ემისიების მეექვსეს. ანუ უკვე ნათელია ხო რამ ხელა ზიანზე შეიძლება ქონდეს საუბარი. 788 840 აუ რა სიზა 909 ნორმა არის 25. ასევე აღარ მოგვ საუბარი იმაზე, რომ ეს მოწყობილობები ხშირ შემთხვევაში ადამიანების საკუთრებასაც უქმნის საფრთხეს. მაგალითად, ხშირად სასაწყობე შენობებს უჭდება ხანძარი, ავტომობილები და სხვა ობიექტები ზიანდება. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გარკვეული შეზღუდვები დაწესდეს აი ამ პროცესზე და ამით საზოგადოებაში უსაფრთხოების დონეც ამამაღლოთ, გარემოს დაცვაზეც ვიზრუნოთ, ერთმანეთსაც გაუფრთხილდეთ და ფიქრობ, რომ აი ეს ყველა გარემოება იყო ჩვენთვის მთავარი მოტივატორი იმისათვის, რომ ყოფილიყავი ინიციატორი ამ საკითხზე პეტიციის შედგენის და დიდი იმედი მაქვს, რომ ეს შედეგს გამოიღებს. ჰეშტეგი უერთება კამპანიას სახელწოდებით „არისროლო“. ძველის გაცილება და ახალი წლის შეხვედრა პირველ რიგში დაკავშირებულია იმ ადამიანებთან, რომლებიც ჩვენთვის ძვირფასია. შესაბამისად, აღნიშნეთ ახალი წელი მათთან ერთად. შეიქმნით საზეიმო განწყობა, მაგრამ არისროლოთ. არ შეუქმნათ საფრთხე საკუთარ თავს, გაუფრთხილდეთ გარშემო მყოფებს და ზოგადად ცოცხალ სამყაროს. გილოცავთ ახალ წელს. ჩვენ კი გადავდივართ შემდეგ ჰეშტეგზე მარტოხელა დედობა საქართველოში. 2021 წლის 28 დეკემბერს საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო კანონი, რომელიც მარტოხელა მშობლის სტატუსის მინიჭების კრიტერიუმებს განსაზღვრავდა. სტატუსის მიღებთა წრე შემდეგი წლის ივლისიდან გაფართოვდება, თუმცა ასევე საყურადღებოა რეალობა, რომელშიც მარტოხელა მშობლები ცხოვრობენ, განსაკუთრებით კი ქალები, რადგანაც უმეტეს შემთხვევაში შვილებზე მზრუნველობის პასუხისგებლობა თუ ვალდებულება სწორედ დედებზე რჩება. მარტოხელა დედებისა და შვილების ყოველდღიურობას ართულებს ის ფაქტი, რომ სახელმწიფო დონეზე სათანადოდ არ არის შესწავლილი მათი სოციალური მდგომარეობა და საჭიროებები. არ არსებობს საერთო ხედვა და შესაბამისი საკმარისი სოციალური გარანტიები. ხშირად ქალები სრულიად მარტო ნირჩებიან სხვადასხვა სახის სოციალურ თუ ეკონომიკურ პასუხისმგებლობებთან პირისპირ. საქართველოში მარტოხელა მშობლის სტატუსი 2015 წლიდან არსებობს. სამოქალაქო კოდექსის მიხედვით მარტოხელა მამა ან დედა არის პირი, რომელსაც რეგისტრირებული ქორწინების გარეშე დაბადებული 18 წლამდე ასაკის შვილი ჰყავს და ბავშვის დაბადების მოწმობაში არ არის შეტანილი მეორე მშობლის მონაცემები. სტატუსის მქონე ასევე შეიძლება იყოს პირი, რომელსაც შვილად აყვანილი ჰყავს 18 წლამდე ასაკის ბავშვი და არ იმყოფება რეგისტრირებულ ქორწინებაში. ამგვარმა განმარტებამ ბევრი მშობელი დატოვა სტატუსის გარეშე. ადამიანის უფლებების განვითარების ფონდმა ჩანაწერის პრობლემურობის დადგენასა და მის გავრცობაზე ჯერ კიდევ 2016 წელს დაიწყო მუშაობა.
დღევანდელი სტატისტიკით დღეს სტატუსის მატარებელი ადამიანები დაახლოებით არიან 5,180 ადამიანი და მათ შორის ერთი შვილებელი მამა ფიქსირდება, ვისაც სტატუსი აქვს. მირჩებიან ამ ჩანაწერის და ამ მოთხოვნის გამო სტატუსის მიღმა. ესენი არიან ქვრივები, ასევე განქორწინებულები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, მარტო ზრდიან არასრულწლოვან ბავშვებს და მეორე მშობლის მხრიდან შეიძლება საერთოდ არ ქონდათ მონაწილეობან, არ იღებდნენ ალიმენტს, ან იღებდნენ, მაგრამ ძალიან მიზერულს. ასევე ადამიანები, რომლებსაც მიუხედავად იმისა, რომ ბავშვის ასე ვთქვათ, დაბადების მოწმობაში მეორე მშობელი ფიგურირებს, საერთოდ არ მონაწილეობს. ეს ადამიანი იმის გამო, რომ ან მიტოვებული იყავს ეს ადამიანი, ან საზღვარგარეთ არის, ან მისი ადგილის ამყოფელი საერთოდ უცნობი არის. სტატუსი მხოლოდ დამოკიდებული არის სამართლებრივ დოკუმენტზე, რომ ჩანაწერი არ არსებობდეს მეორე მშობლის და არა ფაქტზე, რომ მეორე მშობელი ასე ვთქვათ არ მონაწილეობს და ერთ ადამიანზე არის ძირითადი ან სრული ასე ვთქვათ პასუხისგებლობა ბავშვის აღზრდასა და განვითარებაზე. მარტო ხოლმე მშობლის სტატუსის მატარებელთა უმრავლესობა ქალია. შესაძლოა ისიც, რომ მარტოხელა დედობა ქალის პირადი გადაწყვეტილებაც იყოს, თუმცა რიგ შემთხვევებში ეს მოცემულობა ქალის არჩევანი ნამდვილად არ არის. ჩვენი რეპორტაჟის პირველი გმირი თამილა უკვე მესამე წელია, რაც მარტოხელა დედის სტატუსის გარეშე სამშვილს მარტო ზრდის. ის ბავშვებთან ერთად ხელვაჩაურში, ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქის დასახლებაში ცხოვრობს. ფეხძიმობაში უკვე 7 თვისა ვიყავი, რომ მეუღლე მიმატოვა და წავიდა. წავიდა, არ ვიცი სა წავიდა, არც უთქმია, არც არაფერი, არც კი გვიჩხუბია, ისე უბრალოდ ადგა და წავიდა. 8 თვის ორსული უკვე ძალიან გამიჭირდა მერე. მერე დედა ჩემი, მამა ჩემი მეხმარებოდნენ. ავდექი და ჩამოვედი აქ სოფლიდან. აქაც ამიშენეს შემამშობლებმა და ბიძაჩემებმა და ეს პატარა ოთახი რაც მაქვს და დავიწყე აქ ცხოვრება. აქ მომანეჯეს მე ნომერი ამ ქოხისა. გვიჭის ფინანსურათაც, არც სახლი გვაქვს, არც კარი გვაქვს. ამ პატარა ოთახში ვცხოვრობთ. ღმერთს ვევედრებით, რომ რამენაირად სადმე ფარჩი შეგვიყვანო და ბავშვები კი მაინც გადავიყვანო სადმე და ნორმალურ ფარჩი მყავდეს. სოციალური როგორც კი დაგვერიცხება, მაგათვის არის ერთი ახალი წელი მოდის, რასაც ფიქრობ ქვია, რომ ვაიმე დედიკო ამას ვიყიდით, ვაიმე დედიკო ამას ვიყიდით და უცებ გამოილევა ეს ფულის. მე ისევ მიდის ყოველდღიური შიმშილობა თითქმის. ზოგადად მეზობლებმა ან კეთილმა ადამიანებმა თუ არ დაგვემყარენ, ისევ ვერ გაგვხვდები. ეს კარადებიც რაც რომ აქ არის, თითქმის ნაჩუქარია, ტელევიზორის კი მომიტანეს და მაჩუქეს, რომ ბავშვებს შეაურდებთ ხელ და აყურებინებთო. მივედი, მოვიკითხე, რომ მარტო ხელობის სტატუსი როგორ უნდა ავიღო მეთქი, მაგრამ ბავშვიო მამის გვარზე არ უნდა იყოსო და მე მაშინ მეუღლის გვარზე ვიყავი. მეუღლე რომ ყავდა, მის გვარზე გამოვიყვანე თავისთავად ბავშვები და ვეღარ შევთვალე მერე. სკოლა იყო რაღაცა, ჩაწერები იყო და ხელი შემეშალა ამის მიზნით. ვერ მუშაობ, ვერსად ვერ გავდივარ, რადგან სამსახური მინდოდა და მეწყო რომ ორი კაბეგი შემომეტანა სახლში, მაგრამ ეს პატარა ბავშვი დამტოვებელი არ ყავს არავის. საცხოვრებლის უქონლობა და ეკონომიკური სიდუხჭირე ყველაზე მეტად აწუხებთ მარტოხელა დედებს. დრო განათლების მიღებისა და განვითარებისთვის ფაქტობრივად არ აქვთ. ასეთ მოცემულობაში კი დასაქმების შესაძლებლობაც ძალიან მწირია. ლიკა უკვე 7 წელია, რაც ორ შვილს მარტო ზრდის. როგორც კი ქმართან განქორწინების პროცესი დასრულდა, ლიკა შეეცადა სტატუსის მიღების პირობები გაერკვია, თუმცა მის შემთხვევას სამართლებრივად გაწერილი კრიტერიუმები არ მიესადაგა. 16 წელს მყავს უფროსი, 14 წლის უმცროსი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობისაა. ჩემ შვილს სჭირდება რეაბილიტაციური მომსახურება, რომელიც უტარდება თბილისში. იქ ბინისქირა გვაქვს, ექიმებთან შესვლა ფასიანი გვაქვს, მხოლოდ ერთადერთი გვაქვს რეაბილიტაცია სახელმწიფოსგან უფასო. მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან რთულია, იმის გამო, რომ ბავშვი ესე არ დამრჩეს და რაღაცა წინ წავიყვანო. ვიღებ წინასწარ პენსიას 2 თვის მაგალითად და შემდეგი 2 თვე უკვე სანამ მოგვივა კურსი, კიდე ანუ თავიდან ვიღებ და ესე გავდივარ. ფაქტიურად პენსიას ჩვენ ვერ ვსარგებლობთ. არანაირი გზის ხარჯის ანაზღაურება მიუმართე მერიას, არანაირი ქბინის ქირის თანხის დახმარება. მე თვითონ ვერ დავსაქმდი იმის გამო, რომ მეტი წილი ბავშვთან მე თვითონ ვარ და არ გვაქვს იმის საშუალება, რომ
დავტოვა მთელი დღის განმავლობაში. ძირითადად ჩვენ შემოსავალია სოციალური შემწეობა და ბავშვის პენსია. რაც შეეხება სახელმწიფოს, წელიწადში ერთჯერადად შემიძლია დავწერო ფულადი მოთხოვნა, რომელიც არის დაახლოებით 300 ლარამდე და მედიკამენტური დახმარება 200 ლარის ფარგლებში. 2014 წლიდან ვარ განქორწინებული სასამართლო პროცესით, რომელმაც დააკისრა ჩემს ყოფილ მეუღლეს ალიმენტი და წლებია უკვე არ გადაუხტია, არ გვეხმარება, არც სახელმწიფო აძალებს და აიძულებს, რომ გადაუხადოს, რადგან არ აფიქსირებს სახელმწიფოში შემოსავალს. თუმცა ვიცი, რომ დასაქმებულია, რომ დავსვი საკითხები და აღსრულების სააგენტოში მივედი და ვთხოვე ჩემს სამხსნულებს, რომ რა ხდება და მოიკითხეთ, ხო პასუხი იყო ესეთი, რომ არ აფიქსირებს და მე ვერაფერს ვერც დავუყადაღებ, რადგან თავისი საცხოვრებელი არ აქვს, ჩაწერილი არის მხოლოდ და არ ცხოვრობს იქ. შეისწავლონ ძირფესვიანად ჩვენი ცხოვრების თითოეული დეტალი და თვითონ განსაჯონ და გადაწყვეტონ, თუ რა როგორ გვეკუთვნის და იმისი შეარქონდეს, რომ აი დღეს თუ ხალ ქუჩაში ვიქნებით. 28 დეკემბერს საკონსტიტუციო სასამართლომ დისკრიმინაციული შინაარსის გამო არაკონსტიტუციურად ცნო ის კანონი, რომლის მიხედვითაც მარტოხელა მშობლის სტატუსის განსაზღვრა ხდებოდა. საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ძირითადად ინდივიდუალურადაა განსაზღვრული მიზნობრივი პროგრამები და ხშირად სწორედ მუნიციპალიტეტის კეთილნებაზეა დამოკიდებული მათი განხორციელება. ხოც დადგინდა, რომ არ დისკრიმინაციული არის ეს კრიტერიუმები და სასამართლომ ასე ვთქვათ გააჟღერა კიდეც პოზიცია, რომ მნიშვნელოვანი არის დადგინდეს ისეთი დეფინიცია მარტოხელა მშობლის სტატუსისა, რომელიც არ დატოვებს სტატუსის მიღმა არცერთ ადამიანს, ვინც ფაქტობრივად მარტოზრდის ბავშვს, მათ შორის განქორწინებულ ადამიანებსაც, რომელთაც შეიძლება მეორე მშობელი არსებობდეს და ფიგურირებდეს, მაგრამ უნდა შეფასდეს მისი წვლილი და მონაწილეობა ბავშვის აღზრდაში. ანუ ფაქტობრივად საკმაოდ გაფართოვდა ამ შემთხვევაში პარლამენტს მოუწევს ამ საკითხზე ფართოდ მსჯელობა, რადგან არავინ დარჩე სტატუსის მიღმა, ვინაიდან პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ ზუსტად დავადგინოთ, რამდენი მარტოხელა მშობელი ყავს ქვეყანაში, რომ შემდგომ მათი საჭიროებების შესწავლა მოხდეს და შესაბამისი სამართლებრივი და სოციალური გარანტიების გადასაცვლაც. არსებული ბენეფიტები არ არის ასე ვთქვათ ერთგვაროვანი ყველგან. არსებობს რამდენიმე ბენეფიტი, რომელიც საქართველოს ასე ვთქვათ მთლიან ტერიტორიაზე ვრცელდება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მუნიციპალიტეტების დონეზე დახმარებები არსებობს ერთჯერადი ფულადი დახმარების სახით. ზოგ მუნიციპალიტეტში არის წელიწადში ერთჯერადად გაცემადი თანხა. ზოგ შემთხვევაში არის ყოველთვიური მატერიალური დახმარებები. ასევე ძალიან ხშირი არის მუნიციპალიტეტებში მაგალითად субсидиრებული ასე ვთქვათ პროგრამები მარტოხელა მშობლებისთვის. ზოგ მუნიციპალიტეტებში არსებობს ასევე ბაღებში ურიგო დრეგისტრაციის შემთხვევა. მოგეხსენებათ, რომ მარტოხელა მშობლები ძალიან მოწყვლადი ჯგუფი არიან, ვინაიდან მათი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან მძიმე და როდესაც აქვს ადამიანს შესაძლებლობა, რომ ბავშვი მიიყვანოს ბაღში, უკვე ეძლევა შესაძლებლობა, რომ დასაქმდეს და ასე ვთქვათ გაუმჯობეს და ერთგვარად მათი მდგომარეობა. მნიშვნელოვანი არის, რომ შევისწავლოთ რომელ მუნიციპალიტეტში რომელ მარტოხელა მშობელს რა საჭიროება აქვს და იმის მიხედვით ასე ვთქვათ გაიწეროს ზოგის რითი სარგებლობის შესაძლებლობა. ამას საერთაშორისო პრაქტიკა სხვათა შორის ანალოგიურად ასე ვთქვათ გვაძლევს მაგალითებს, ვინაიდან ვისაც ვთქვათ არ აქვს სამსახური იმას ფულადი დახმარებები ეძლევა, ვისაც ვთქვათ სამსახური აქვს იმას შეიძლება დაბეგრუთი სისტემის სარგებლობა ქონდეს და სხვადასხვა. როგორც აღმოჩნდა, ძალიან ბევრ ადამიანს არ აქვს ინფორმაცია სტატუსის მიღების პროცედურების შესახებ. დღევანდელი კანონმდებლობით იმისთვის, რომ ადამიანმა სტატუსი მიიღოს, უნდა მიმართოს იუსტიციის სახსა სერვისების განვითარების სააგენტოს ტერიტორიულ სამსახურს, იქონიოს თან პირობა და ბავშვების დაბადების საქტო ჩანაწერები, სხვა არაფერი არ არის საჭირო. და რა თქმა უნდა, განცხადების წარდგენა არის უფასო, არანაირი საფასურის გადახდა არ უწევს სტატუსის მაძიებელს ამ შემთხვევაში. სტატუსის გავრცობა და კანონში ახალი ჩანაწერის შეტანა 2022 წლის ივლისიდან იგეგმება. თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ სტატუსით თუ მის გარეშე მარტოხელა დედებისთვის პრობლემები და ყოველდღიური გამოწვევები არ სრულდება.
ერთია სახელმწიფოს მხრიდან ინსტიტუციური უგულებელყოფა, ხოლო მეორეა მორალური წნეხი საზოგადოების მხრიდან მარტოხელა დედების მიმართ. ეს უკანასკნელი კი განსაკუთრებით ამძიმებს ბავშვებისა და დედების ფსიქოემოციურ მდგომარეობას. მე ვცხოვრობ თბილისში და ჩაწერილი ვარ დასავლეთში, რაც რა თქმა უნდა რიგითი ერთგვარი პრობლემაა. როცა გავაგზავნე საბუთები და დავრეკე დასავლეთში, კერძო ცენაკში, მერიაში და ვითხოვე რაღაც კონკრეტულ ფაქტზე დახმარება და მძიმესი დღეები მაქვს გამოვლილი, მართლა მჭირდებოდა იმ პერიოდში იმ წლებში სახელმწიფოს დახმარება, პასუხად მივიღე, რომ არ გვაქვს არანაირი სახის დახმარება მარტოხელა დედებზე სამწუხაროდ. ორი წელი სანამ ბავშვს ბაღში არ მივიყვანთ, ფიზიკურად საშუალება არ გვეძლევა, რომ საკუთარი თავები ვარჩინოთ და საკუთარი შვილები. გესმით ალბათ ხო, ჩვენს უკან დგას არავი, მარტო ვრჩებით საკუთარ თავთან, საკუთარ შვილებთან, საკუთარ პრობლემებთან. მე ერთადერთი მითხოვე სწავლის ფინანსება, როგორც მარტოხელა დედამ რო საკუთარი შვილის რჩენა შევძლო ჩემით, ჩემი სახსრებით, ვისწავლო, ვიმუშავო, გამოვიმუშაო, თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერზე მივიღეთ უარი. ჩემ შულს ჭირდება ადრეული განვითარების ცენტრში სიარული. ჩვენ დავდივართ პირველ ნაბიჯში და სამწუხაროდ დავდივართ საკუთარი სახსრებით. საავადმყოფოში, როცა ჩემ შულს გადაუდებელი დახმარება დაჭირდა რეგისტრატურაში, ან დამიძახეს, რომ ბავშვის დაბადების მოწმობა იყო ყალბი, იმიტომ რომ მამის გრაფა ცარიელი იყო და დაახლოებით 15 წუთი ვუხსნიდი უბრალოდ რეგისტრატურაში საავადმყოფოში ბავშვს, რომელსაც გადაუდებლად ჭირდებოდა ექიმის დახმარება, რომ ვიყავი მარტოხელა დედა. სახელმწიფო ხო ცალკე პრობლემა, რიგითი პრობლემა, რომ არ გვიხმარება, მაგრამ საზოგადოებისგან არ ვიცი, მგონი ყველანაირი ტალახი მომხვედრია, ქვა მომხვედრია, ლოდი მომხვედრია, არის სრული კოშმარი ამ მხრივ. დავიწყებ დასაქმებით, მთელი რიგითი პრობლემა მართლა. და მე მახსოვს იყო რამდენიმე კომპანია, სადაც სამსახურში არ ამიყვანეთ მხოლოდ იმიტომ, რომ მარტოხელა დედა ვარ და რატომ აიც და მაიც ეს მარტოხელა დედა. დამსაქმებელი მეკითხება, რომ იცით რა არის, აი ბავშვი ცუდად რომ გახდეს და სამსახურში რომ მიიყო და რომ დაგირეკო, სად უნდა, აი ბავშვის დამტოვებელი ყავს და ვაიმე, აი მარტოხელა დედა, აი რატომ მიგატოვათ? ანუ რეალურად ისეთი კითხვები აქვს, რაც მათ კომპეტენციაში არ შედის. მე ვცხოვრობ მშობლებთან, გამიმართ ალბათ ვიღაც მარტოხელა დედაზე მეტად და არიან მარტოხელა დედები, რომლებსაც სახკარი არ აქვთ. და ჩემი ძირითადი შემოსავალი არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ ჩემ შულს ელემენტარული რაღაც დაუკმაყოფილო, ელემენტარული სურვილი. სახელმწიფომ უნდა შეგვიქმნას ის პირობა, რომ ელემენტარული რაღაცა თვიდან თვემდე თავის გატანა შევძლოთ. ჩვენ არ გვინდა ვიღაცის ჯიბიდან ამოღებული თანხა და მოწოდებული. მარტოხელა დედების ყოველდღიური ცხოვრება შრომა, შესვენების, ანაზღაურებისა და მხარდაჭერის გარეშე. წერს თათა ვერულაშვილი თავის კვლევით სტატიაში სახელწოდებით „მარტოხელა დედობის საფასური“. კვლევითი სტატია, რომელზეც თათა მუშაობდა, ეყრდნობა 7 მარტოხელა დედასთან და 2 ექსპერტთან ჩაწერილ სიღრმისეულ ინტერვიუს. კვლევაში მონაწილე დედათა ასაკი 30-დან 52 წლამდეა. 5 მათგანი თბილისში ცხოვრობს, 1 ემიგრანტია სტამბოლიდან, ხოლო 1 სენაკში ცხოვრობს ამჟამად, თუმცა ემიგრაციაში აპირებს წასვლას. აღნიშნულთაგან მარტოხელა დედის ოფიციალური სტატუსი მხოლოდ 3 მათგანს აქვს. პირველ რიგში კვლევა მაჩვენა, რომ არსებობს ამ სტატუსის მიღების სირთულე და ამ ვიწრო განსაზღვრების გამო მარტოხელა დედებისთვის ისედაც ძნელი არის ამ სტატუსის მიღება, მაგრამ მეორე მხრივ თუ სტატუს მიიღებენ, ანუ სტატუსის მიღების შემთხვევაში, მათი ყოველდღიური ცხოვრება, ანუ ეკონომიკური ცხოვრება არ უმჯობესდება. იმისთვის, რომ თქვათ, ეს დედები ინტეგრირებულები იყვნენ შრომის ბაზარზე, საჭიროა, რომ სახელმწიფომ დაინახოს ეს ქალები და მათი საჭიროებები რა, შეიქმნას რაღაც სამუშაო ადგილები და სპეციფიკურად მარტოხელა დედების საჭიროებაზე იყოს ეს მორგებული და ის, რომ ვთქვათ, შრომით ბაზარზე, რომელიც ისედაც დაბალანაზღაურებადი არის, არ არსებობს ეს სახელმწიფო სერვისები, რომელიც მარტოხელა დედების ინტეგრაციას შეძლებდა ამ შრომით ბაზარზე, ამ ქალებს მუდმივად აიძულებთ, რომ იფიქრონ ემიგრაციაში, წასვლაზე.
და აი კვლევის პროცესში გამოიკვეთა, რომ სახელმწიფოს არ აქვს რაღაც ერთიანი სოციალური პროგრამა მარტოხელა დედებისთვის და აი რაღაც მუნიციპალიტეტების ფარგლებში არსებობს მხოლოდ რაღაც ცალკეული კონკრეტული სერვისები და პაკეტები. სახელმწიფოს ეფექტური სოციალური პოლიტიკა იქნებოდა, რომ სახელმწიფო მუდმივად ცდილობდეს ამ ქალების ცხოვრებაში დაბრუნებას, იმიტომ რომ ამ კვლევით სტატიაზე რომ მუშაობდი, მივხვდი, რომ ეს ქალები, ანუ რა შეგვიძლია დავარქვათ, ხა ეს ქალები არიან სოციალურად უცხო და ეკონომიკურად მარტო მყოფი ადამიანები. მარტოხელა დედების ყოველდღიური შრომა და ბრძოლა გადარჩენისთვის უწყვეტად გრძელდება. მათ არც სახელმწიფოს მხრიდან უგულებელყოფა და არც საზოგადოების მხრიდან გარიყვა აჩერებთ. მათი საჭიროებების დანახვა, აღიარება, ღირსეული საცხოვრებელი პირობებითა და დასაქმების ადგილებით უზრუნველყოფა. არავინმეს კეთილნებაზე უნდა იყოს დამოკიდებული, არამედ სახელმწიფო პოლიტიკის მნიშვნელოვან კომპონენტს უნდა წარმოადგენდეს. ონლაინ მედია პლატფორმა მაუწყებლის ჟურნალისტი გიორგი არობელიძე და აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტი რატი რატიანი ბათუმის მეექვსე განყოფილების პოლიციის თანამშრომლებს ფიზიკურ ძალადობაში ადანაშაულებენ. სახელმწიფო მათ ხულიგნობასა და პოლიციის კანონიერი მოთხოვნებისადმი დაუმორჩილებლობას ედავება. საქმის პირველი განხილვა ბათუმის საქალაქო სასამართლოში მიმდინარე წლის 24 დეკემბერს შედგა, ხოლო საბოლოო განხილვა ასევე გადაწყვეტილების მიღება 2022 წლის 4 თებერვლისთვის გადაიდო. გიორგი და რატი 17 დეკემბრის პარასკევი ღამის მოვლენებს ჩვენ მიერ მომზადებულ ვიდეოში იხსენებენ. 17 დეკემბერს ღამით აღმოჩნდით პოლიციის განყოფილებაში, სადაც ჩვენს და სხვა ადამიანსაც პოლიციელები ფიზიკურად გაუსწორდნენ. ეხა სანამუშველოდ, რა ვიცი, ამ ამბავს მოუყვებით, ხო, შიგნით რა ხდებოდა და ასე შემდეგ. რაღაცა უფრო ცხადი და გასაგები რო იყოს, რატო აღმოჩნდით, შიგნით ამაზეც ვთქვათ ერთი-ორი სიტყვა. ესე იგი, ვიდექით ერთ-ერთი ბარის წინ, სადაც, რა ვიცი, მოულოდნელად ატყდა ჩხუბი. რაღაცა ეგეთი სიტუაცია იყო, რომ ბევრი ადამიანი ერთზე ჩხუბებოდა, ხო? და როდესაც პოლიცია მოვიდა, აი ამ ერთ ადამიანს, რომელიც გალახული იყო და უგონოდ თვალი იყო, რაღაც ამ ეს ადამიანი გამოარჩია როგორც, რა ვიცი, დამნაშავე თუ რაღაცა სამართალდამღვევი, გადაუგრიხა ხელები და დაიწყო, ესე იგი, ამ ადამიანის განყოფილებისკენ წაყვანა, ხო? ხო, ეხლა რაზეც, ანუ ჩვენ რაღაცა პროტესტი გამოვხატეთ, აღშფოთით, რა ვიცი, ამ პოლიციელებს უთხარით, რატო იჭერთ ამ ადამიანს, ხო? იმიტომ რომ ეხლა გაუგებარია მართლა. ესე იგი, ჯერ უგონოდ თვრალი ადამიანი, რომელიც თან გალახულია, რატო უნდა წაიყვანო განყოფილებაში, ხო? მე არ მესმის მაგალითად და ნუ ამან გამოიწვია რაღაცა ის პროტესტი, რომ აი რატო მიყავთ, თავი დაანებეთ, რაღაცა სხვა მეთოდით გამოვაფხიზლოთ. მნიშვნელოვანი იყო თან როგორ მიყავდათ, ხო? ანუ როგორი მეთოდები, რაღაცა 20-30-მდე პოლიციელი, 10 ჩვენ რო ჩავერდეთ მოკლედ ამ ამბავში, ამ კაცთან ერთად, ესე იგი, მეც შემიყვანეს განყოფილებაში. საუბარია ბათუმის მეექვსე განყოფილებაზე. ბათუმში ვინც ყოფილხართ, რა ვიცი, გემახსოვრებათ, ეს განყოფილება ქალაქის ცენტრალურ ნაწილშია. შეგვიყვანეს თუ არა აი ამ განყოფილებაში, დერეფნის ბოლოს მარჯვენა მხარეს არის, ესე იგი, ეს დივანი, სადაც მე და ეს ადამიანი, უგონოდ თვრალი ადამიანი მოგვათავსეს. რაღაცა მაშინვე იმწამსვე, რა ვიცი, 5-ზე მეტი პოლიციელი, რაღაცა 5-ზე მეტმა პოლიციელმა ამ კაცს დაუწყო გამეტებით ცემა. ისეთი ფრაზები მესმოდა, რაც ეხა, ანუ განსაკუთრებით რაღაცა იმ კონტექსტში, რა კონტექსტშიც რაღაცა ჩვენი ქვეყანა ზოგადად და რაც გამოულია იქენა გამომდინარე, უბრალოდ წარმოუდგენელი იყო მართლა. Ну, პირდაპირ თქვა რაღაც ციხის კადრების და რაღაცა ამ ნარატივის რაღაც გაგზელება ფრაზები რა, რომელიც არ ვიცი, საერთოდ ადამიანობაზე ყველაფერს ხდება და საერთოდ აი ამ თემის პოლიციის მხრიდან ამის ხსენება, ხო, როგორც დაშინების მექანიზმად, ეხლა ცალკე წარმოიდგენთ რა არის. ხო, რაღაც ამ ყველაფრის მერე, რაღაც ამ ჩემი პროტესტის მერე, ეს 5 თუ 7 პოლიციელი ჩემკენ გადმოერთო, რა ვიცი, მირტყეს, მე ეხლა რაღაცა გაშლილ ხელს მიტყამდნენ თავში, იმიტომ რომ რაღაცა ეს კვალი არ დარჩენილიყო. ხო, ეხლა ეს ყველაფერი, არ ვიცი, რაღაცა წამიერი ამბავი არ ყოფილა, არც ჩემ მიმართ და ეხლა ამ კაცის მიმართ მითუმეტეს, არ ვიცი, მეც ეხლა რამდენიმე პოლიციელი, რა ვიცი, დაახლოებით ერთი წუთის განმავლობაში
მირტყამდა ერთხელ და მე რაღაცა მეორე ჯერაც იყო იგივე ამბავი. ეს კაცი როგორც უკვე გითხარით, აუ დასისხლიანებული იყო. თან ანუ რაღაცნაირი ტაქტიკა აქვს ამათ რა. ეს დარტყმას რო იწევენ, ხო, რაღაც ერთმანეთს ენაცვლებიან, ერთი მოვა და გარტყამს, მე უცებ წავა, მეორე მოვა. ეგ ალბათ იმიტომ რომ ამათი სახეები კარგად ვერ დაიმახსოვრ. ხო, ეხლა ამ დროს ის ხდება, რომ ეს ჩემი მეგობრები, ვისთან ერთადაც გარეთ ვიყავი, რა თქმა უნდა, ესე იგი რაღაცა პოლიციის შენობასთან არიან, რა ვიცი, დაახლოებით, რა ვიცი, 1 საათის თუ საათნახევრის განმავლობაში და ცდილობენ არ ვიცი რაღაცა ჩემთან დაკავშირებაც მეც შიგნიდან ამათ პოლიციელებს რა ვიცი რაღაცა ფთხო ვეუბნები ადამიანურადაც რაღაცა კანონისენითაც რომ ანუ ერთი ზარი ან იურისტთან ან ოჯახის წევრთან ან ვიღაცასთან გამაკეთებინეთ რაზეც უღარია. აი ხა გარეთ რა ხდებოდა და შემდეგ როგორ განვითარდა მოვლენები ეგ რატი უკეთესად გვეტყვის. ჩვენ დავწეთ გარეთ და ძალიან კაფიოდ ისმოდა მიუხედავად იმისა რომ პოლიციელები რაღაც გვიყვიროდნენ რაღაც გადითაქედან რაღაც ტერიტორია დაცალეთ და ასე შემდეგ რომელსაც არანაირი რა თქმა უნდა სამართლებრივი რაღაც საფუძველი არ აქვს ძალიან კაფიოდ ისმოდა გიორგის და პოლიციელების პირველ რიგში ხმამაღალი რაღაც ხმები რაღაც შეიძლება დარტყმის ხმები და ასე შემდეგ და ამ დროს ახლა რა უნდა გააკეთო როდესაც იცი რომ შენი მეგობარი შიგნით არის და არ კიდე ერთი ადამიანი უგონო თრალი ჯერ როგორ შეათრიეს უკვე ამით მიხვდები შენით რა ხდება და უბრალოდ არ გაძლევენ საშუალებას რომ იმ ადამიანთან სატელეფონო ზარე, ან რაღაცა 2 წამით დანახება, ზეა საუბარი რა. დავრეკეთ 112-ში, რომ აი ესეთი ამბავი ხდება და რა გავაკეთოთ, რაღაცა არ გვანახებენ ადამიანს, შემდეგ 126-ში, რაღაც ინსპექტორთან და პასუხი არის, რაღაცა დაელოდეთ და არაფერი მოკლედ. რაღაცა ამ ყოველივე შემდეგ, მოკლედ მათრევენ მეც შიგნით, ანუ ერთი მხრივ რაღაცა რასაც ვცდილობდი ხო თვითონ აბრალებინა მე ვიჭრებოდი ხო და ჩვენ ვიჭრებოდით, მაგრამ საბოლოოდ გააკეთეს ის, რასაც ამ დღეხანდ ვითხოვდი რომ ადამიანი დამანახეთ რა. და ეს 5 წამის შემდეგ უკვე რაღაც 5 თუ 10 პოლიციელი ჩემ გარშემო არის, რომელიც ასევე ხელს მიტყამს, რაღაც ტელეფონი განმომივარ და სათვალე გადამივარ და რაღაც ამბები და უკვე მიმაჯინეს გიორგისთან ერთად და ეს ხმამაღალი ყვირილი ჩვენგან არანაირი პასუხი, არც რაღაც სიტყვიერი შეურაცხყოფა და არაფერი მაგვარი. მაგრამ თავარი მაინც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს რაღაცა აი ეს ხელის დარტყმები და ამბები მოხდა, იმიტომ რომ უბრალოდ სულ ასე ხდება, აი ეს მივხვდი რა, ანუ ეს არ იყო რომ რაღაცა ჩვენგან გამომდინარე რა, ფიზიკურად ვერ იქნებოდა იქნა გამომდინარე, რომ წინააღმდეგობასაც დაჭერის დროს არც ასად არ უწევდით, სიტყვიერ შეურაცხყოფაზე ზედმეტია საუბარი, აბა რატო ხო? აი იმიტომ რომ ესე ხდება. და ჩვენც ესე მოგვარდგას, ნუ იმ ადამიანზე საუბარიც აღარა. ხო, მე ეს ადამიანი უკვე ვნახეთ ამ წინასწარი განყოფილების იზოლატორის ეზოში. სადაც კიდე უფრო დასისხლიანებული მოვიდა. ეხლა არ დაგოვიწყეს რომ ჩვენ საუბრობთ, რა ვიცი, საქართველოს რაღაცა ცენტრალური ქალაქი, ერთ-ერთი ცენტრალური ქალაქის რაღაცა ცენტრალურ განყოფილებაზე, სადაც ეს ამბავი მოხდა, ხო? ეხლა ჩვენ, რა ვიცი, როგორ ჩანს, საერთოდ წარმოდგენა არ გვაქვს, რა ხდება თუნდაც ამ ქალაქში, გარეუბნებში, ან რა ხდება, არ ვიცი, სხვა ქალაქებში, რაიონებში, ხო? თავისთავად ის ფაქტი, რომ ესე იგი ადამიანები რაღაცა მასობრივად ამაზე არ ლაპარაკობენ, ხო? ეს არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ეხლა დღესაც ხო, ანუ ეგეთი სიტუაცია გვაქვს, აი ეს ადამიანი, ხო, რომელიც ეხლა ჩემ თვალწინ დაასისხლიანეს, ანუ უბრალოდ ფაქტია, რომ ესე იგი ჩუმადა ეს სასამართლო რო ქონდა, ესე იგი წყნარად იჯდა ხმა არ მოუღია, ხო? ანუ ეხლა ეს იმას ნიშნავს, რომ აი ასე რაღაცა მეთოდებით გაჩერებული და დაშინებული ყავთ ყველა ვისთანაც, ხო, რაღაცა მსგავსი ამბავი ხდება და აი რატიმ რაც თქვა, ხო? აი მეც ეგ განცდამაქ, რომ ეს რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა არისო ამ განყოფილებაში რა. ანუ ეს იყო რაღაცა ერთი ჩვეულებრივი დღე. უბრალოდ აღმოჩნდა ისე, რომ რაღაცა ჩვენ აღმოჩნდით შიგნით რაღაცა ადამიანები ვთქვათ, ვისაც მე ეხა ნაკლებად გვერიდება ამაზე საუბარი, აი რაღაცა ინსპექტორს მიმართეთ, აი რაღაცას შუებით საჯაროდ ვლაპარაკობთ. ის კი არა, დღესაც აგე პოლიციის შენობაში გვცემეს და არ ვარ დარწმუნებული, რომ ის ვიდეო კამერა, რომელიც ყველგან წეს დაყენია და ამაზე ნიშანიც არის პოლიციის შენობაში, ჩვენამდე მოვა, უბრალოდ ინსპექტორამდე მივა, ხო? იქ რაღაცა ძალიან გონივრული ეჭვი არის, რომ მე მგონი ინსპექტორი კი არა, ჩვენი მოთხოვნა უნდა იყოს, რომ რა ვიცი, უბრალოდ ეს კადრები გასაჯაროვდეს. მეტი არაფერი. აი მაგალითად გადაეცეს საზოგადოებრივ მაუწყებელს, ხო? რა ვიცი, ან მარტივი ამბავია. ეხა თუ ესე იგი მიმდინარეობს ვიდეო კონტროლი და ეწერა რომ მიმდინარეობს და თუ ეხა კამერა წვდება იმ ადგილსაც,
ხო, რავი, ჩვენ ძალიან მარტივ რაღაცას ვამბობთ, გაასაჯაროვეთ კადრები, აგერ საზოგადოებრივ მაუწყებელს მიეცით და უბრალოდ ხალხი ნახავს, აი თქვენი მუშაობის ეს ყოველდღიური პრაქტიკა რა, ხო? განყოფილებაში დერეფნის ბოლოს მარჯვენა მხარეს, აი სავარძელი როდევს, ესე იგი ეს შიდა ვიდეო კამერის არეალში თუ ხდება ეს ადგილი, ეგ მაინტერესებს. როგორც ვიციგე, არ ვიცი. კარგი, დიდი მადლობა. ოდიში და ზუსტადაც ვერ ხდები, ახლა იქ რამოდენიმე დივანიდებს. მარჯვენა მხარეს. ჩვენ რატო ხდებით, ბატონო გიორგი, რაზეც ლაპარაკობ? თქვენო. აი, წინ მაჯი. რა? ფიფასო. მადლობა. გამიჭirdება, აი რაღაც აი ამ ასლანის დროინდელ ან შევარდნაძის დროინდელ პოლიციაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ ხო ეხა რაღაცა ჩემი რაღაცა მეხსიერება ცოტა გვიანი პერიოდიდან იწყება, თუმცა ეხა გადმოცემით რაც ვიცით, ხო, რაღაცა ეს, რა ვიცი, ცემა, წამება, შეურაცხყოფა, ღირსების შელახვა, მაშინაც ჩოულებრივი ამბავი იყო. მე ეხა გვახსოვს, რომ ეხა აი ამ ვარდების რევოლუციის შემდეგ პერიოდში, აი რაღაცა ეს გადმოცემით არ ვიცით. ხო, ეს უკვე ნამდვილად ვიცით, ხო, რომ ეს პოლიციური სისტემა, ეს რეჟიმი, უბრალოდ რაღაცა სისტემური სახე მიიღო ამ რაღაცა ამ წამების და ცემის ინსტიტუციონალიზაცია მოხდა, შეიძლება ითქვას, და უბრალოდ შეუძლებელი იყო ადამიანს ამისთვის თავი აგერიდებინა, ხო? და ანუ ეს ხა, ანუ ამ ქვეყანამ და რაღაცა ჩვენზე ალბათ ცოტა უფროსმა თელი თაობის ტრავმაა ეს, ხო? რაც ხდებოდა განყოფილებებში, რაც ხდებოდა ციხეებში, რაც ხდებოდა ყველგან, სადაც აი ეს ფორმიანი ადამიანები იდგნენ. ხო, მაშინ მნიშვნელობაც არ ქონდა ალბათ იმას აქტიური იყავი თუ არ იყავი აქტიური, რა, უბრალოდ თუ კი სადმე საუბრობდი და სადმე მოყევი უბრალოდ ამ სისტემაში, შენ უბრალოდ იყავ მსხვერპლი პირდაპირ ყველაფერს და მიუხედავად. მე რა ვიცი, პოლიციელებს მინდა მიმართო, რომ ხალხო ეგ არაა ნორმალური რა. ანუ თქვენ რასაც ყოველდღიურად აკეთებთ, ანუ ეგ არაა ნორმალური და ანუ ამას არ შევებულებით რომ იცოდეთ რა. ანუ თქვენ ახლა ხალხს რასაც უკეთებდით, ხო, რა ვიცი 2012 წლამდე მაგალითად, არ ვიცი, ანუ ეგრე გამომიდა, რომ პასუხი არავის არ მოგეთხოვათ. მე ანუ ამა დროსაც არ მოგეთხოვათ პასუხი, არ ვიცი, ლევან აბზიანიძის ამბავზე, ლუკას ირაძის ამბავზე და ასე შემდეგ და არ ვიცი როგორ ჩანს განსა რომ ყველაფერი შეგიძლია საქმესთან დაკავშირებით საუბარი საქმესთან დაკავშირებული უბრალოდ რაღაცა კანონდარღვევა კი არა ანუ 5 და 7 ადამიანი ერთ ადამიანს რო 100 სხლიანებს ან პოლიციის თანამშრომლები ეგ ანუ ადამიანობაზე უარის თქმა რა ანუ ეგ აგვიხსენით მართლა აი რაღაც ამ ქვეყნის მოქალაქეებს აგვიხსენით 7 ადამიანი ერთ ხელბორკილ დადებულ ადამიანს რო შედგებით და უთხრამთ ანუ ეგ რა საერთოდ ანუ სახში რომ მიდიხართ, აუ ჩაულებრივად აგძელებს. გვახსოვს ეს ლევან აბზიანიძის ამბავი, დემურსტურუას ამბავი სამტრედიაში, ხო? აი ლუკას ირაძის ამბავი და რა ვიცი კიდე ბევრი, როდესაც ესე იგი არც ერთ ჯერზე არ დადგა პოლიციელების პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც ადამიანები დააშინეს, ცემეს, სიკვდილამდე მიიყვანეს და ასე შემდეგ, ხო? სადაც დადგა, იქაც რაღაც 9 წლის შემდეგ ეს ადამიანი გათავისუფლებულები არიან, ანუ ეს მაქსიმუმ ვადას ვამბობ და ეს ყველაფერი გატარებულია მოკლედ რა და ანუ საბოლოო ჯამში გამოდის, რომ აი ეს თემაც კი საერთოდ არ გადაგვიაზრებია, ანუ არ გადაუაზრებია არავის და რეალურად არაფერი შეცვლილა. მასობრივად არაფერი შეცვლილა, დღესაც გრძელდება ის, რაც იყო ძველად და ამას ამის მოწინააღმდეგე ეს რო ვთქვა, ამის მოწინააღმდეგე კლასი ისევ ჩვენ ანუ ჩვენ შესაბამისად ისევ უფრო და უფრო მეტად ქჩაგრავენ რა, ისე რომ არ ვილაპარაკოთ, ისე რომ ხმა არ ამოვიღოთ და ასე შემდეგ. ჩვენი ასაკის ახალგაზრდებს, არა მარტო ჩვენი ასაკის უფრო უფროსის თუ უმცროსის ახალგაზრდებს მიმართო, ვინც მსგავს სიტუაციაში ყოფილა, ვინც შეუშინებია და ხმა ვერ ამოუღია, ვისაც უბრალოდ შეშინებია იმის, რომ ესენი გადაგვივლიან მაინც და სიმართლეს მაინც ვერ მივაღწევ და ასე შემდეგ და ამის გამო თვალი დაუხუჭავს, ხო, რაღაცაი ამ ყველაფერზე. მე მგონი ხალხო ის დროა, როცა ყველამ უნდა ვილაპარაკოთ. რა ვიცი, პირველ რიგში ერთმანეთი ვიპოვოთ, ხო? რაღაცა ისი აზრები გაუცვალოთ. დარწმუნებული ვარ, რომ არავის არ გინდათ ისეთ ქვეყანაში ცხოვრება, სადაც არ ვიცი შულს რო ქუჩაში გაუშვებ, იმის განცდა რო დაყვება, რომ ხა თუ პოლიციის განყოფილებაში აღმოსთე, იქ შეიძლება ცემონ, პოსტი რო დაუწერო, თქვა ამ ამბის შესახებ Facebook-ზე, იქ ბევრმა დაწერა, რომ მეც იგივე ისტორია მაქვს, მათ შორის ამ განყოფილებაზე ზოგი სხვაზე წერდა, ბევრმა პირადში მომწერეთ. ერთადერთი ხა ჩვენ რაც უნდა ვქნათ, აი ეს შიში და უხერხულობები გადავლახოთ და ვილაპარაკოთ. ხა ალბათ ის შიში და უხერხულობა არ ამხოლოდ რაღაცა ჩვენ ამ შემთხვევაში ვინც
რაღაც პოლიციის შენობის გარეთ ვართ, ადამიანებმა უნდა გადალახოს, არამედ იმათმაც, ვინც შიგნით მუშაობენ რა. ფაქტია, რომ რაღაც ყველა ადამიანი და ყველა რაღაცა სისტემაში მყოფი ერთი ადამიანი არ არის და რაღაცა არც მათი მძნობელობა და ადამიანობა არავის დაუკარგავს, ხო? რაღაცა ამ სისტემის თუ აი ამ რაღაცა ნარატივში მოქცევა ადამიანის, ხა შენ გარშემო რო ხუთი ურტყამს და შენ რო ერთი პოლიციელი ხარ, რაღაცა იმიდეით მაგალითად შეპყრობილი ბავშვობიდან და ახალგაზრდობიდან რომ შენ სამშობლოს ემსახურო და ასე შემდეგ და რაღაცა ამ სიტუაციაში რო ვარდები, ალბათ რაღაცა ჩაგრული იქნები, თუ კი არ გააკეთებ და რაღაცა არაყვები ამ საერთო რაღაცა არ ვიცი რისზე იმს, რაღაცა ადამიანობის ნამდვილად არა, ხო? თუ გინდა რაღაცა ერთი მომენტიდან როცა ხელს არ დაარტყამს, როცა სხვა დაარტყამს პოლიციელზე საუბარი, აი აქედან დაიწყება მისი გმირობა და მისი ადამიანობის, რა ვიცი, ყველაზე მაღალი ფორმით შეფასება, რა ვიცი, ყველა მხრიდან. ამიტომაც რაღაცა ამ მობილიზაციისკენ და ამ საუბრისკენ საუბარში ვიწყებთ არა მხოლოდ იმ ადამიანებს, ვინც დაიჩაგრა და ვინც რაღაცა ვისაც ეშინია მისი შვილის და მისი ახლობლის რაღაცა თვის, არამედ იმ ადამიანებს, ვინც ამ სისტემაში არის და ეს სისტემა აი ასეთ ფორმაციაში და ასეთი არსებობით, როგორც დღეს არის, თავისთავად სხვეპლად აქცევს აი ამ ჩვეულებრივ ადამიანსაც და ჩვეულებრივ პოლიციელსაც, რომელიც რა თქმა უნდა ძალიან ბევრია და ძალიან ბევრი ადამიანია ამ სისტემაში, რომელსაც აუცი არც მუნდირი შეუცვენია და არც მისი ადამიანობა. დღეს ეს იყო ჩვენი გადაცემის ბოლო ჰეშთეგი, ხოლო მიმდინარე წლის ბოლო გადაცემის პირდაპირი ეთერი ასეთი გამოვიდა. შესაძლოა მოლოდინები და განწყობები წინასაახალწლო გადაცემის სულ სხვაგვარი იყო, თუმცა გადაცემა ჰეშთეგის გუნდი ცდილობს ყველა ადამიანის სათქმელი გამოცდილება გაგიზიაროთ, ჩვენ ამას ვცდილობთ, გავსწოროთ თვალი ჩვენს ირგვლივ არსებულ რეალობას უკვე 2022 წლამდე დაგემშვიდობებით და გილოცავთ დამდეგ ახალ წელს და ვისურვოთ ივანე, რომ შემდეგი წელი და გარემო იყოს უფრო მეტად სამართლიანი, ღირსეული და ჯანსაღი ყველასთვის. და რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ის საკითხები და ის პრობლემები, რაც 2001 წელს ვნახეთ, თუ თლიანად არა ნაცნობრივ მაინც მოგვარდეს და თვითონმა მოქალაქემ ჩვენ სახელმწიფოში თავი იგრძნოს დაცულად, დაფასებულად, მაშრომად დაუფასდეს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, და ჰქონდეს სახელმწიფოს მხარდაჭერის იმედი. ჩვენ ამ სურვილებით გემშვიდობებით, კიდევ ერთხელ გისურვებ, გილოცავთ დამდეგ 2022 წელს, ჯანმრთელობას და ბედნიერებას გისურვებთ. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ.